მოგესალმებით ედაშია გურიის ახალი ამბები მე თამთადოლიძე ვარ. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში შიდა პარტიული რიგ გარეშე არჩევნებისთვის ემზადებიან. როგორი პოზიცია აქვთ პარტიის ლიდერებს და რას ფიქრობენ ოზურგეთის ორგანიზაციაში აღნიშნულ პროცესებზე ნახეთ თემაზე ჩვენი სიუჟეტი. Ertianma naționalurma mozdroobam partiis tavmchdomare shesadzloa riggareshi archevnebis shedegat shetsvalos. Mtavari opozitsiuri partia shida partioli archevnebistvis emzadeba. Mati tkmit tavidan unda aerchien politikuri samdivno, politikuri sabcho da sajiro tavmchdomaris archevnebits, rats partiis meti demokratizatsiisa da ganakhlebistvis aris mishnelovani. Cercerobit archevnebis tarikhi tsnobeli ar aris, tsnobeli ar aris qvela kandidatis vinaobats. Ანდრობდა თავმჯდომარეობის როლი გიორგი ჩალაძემ გამოთქვა. Არჩევნებში მონაწილეობას არ გამორიცხავს ლევან ხაბეიშვილიც. Პარტიის მოქმედი თავმჯდომარე ნიკა მელიაკი აცხადებს, რომ ის ნებისმიერი ტიპის არჩევნებში ჩასაბმელად მზად არის. Როგორც შიდა პარტიული არჩევნების მსურველები აცხადებენ, ისინი საწინააღმდეგო აზრის თანაპარტიელების თანამოაზრეებად და თანამებრძოლებად რჩებიან და არჩევნები მხოლოდ მეტ განახლებას და მეტ გამჭვირვალობას მოიტანს. Ეს პროცესი, რაც ახლა მიდის პარტიაში, ტყვილა უხარიათ ოცნების წევრებს, რუს ოლიგარქ ივანიშვილს. Ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ პარტია გაძლიერდეს, გახდეს კიდევ უფრო მეტ ქმედითუნარიანი, კიდევ უფრო მეტად ორგანიზებული, მწყობრი გეგმით და ერთი მხარე, მეორე მხარე, სინამდვილეში ვართ ჩვენ ერთი მხარე, ვართ მეგობრები, თანამებრძოლები, თანამოაზრეები და რაც არ უნდა გვიწოდნენ, ახლა არ ვიცი, პარტიზანები, ვიკინგები თუ შავფაროსნები, ისინი ჩვენს მეგობრებად, ჩვენს თანამებრძოლებად, თანამოაზრეებად დარჩებიან. Არჩევნებთან დაკავშირებით საწინააღმდეგო აზრის არიან პარტიის სხვა წევრები. Თუ კი არჩევნებში და მარცხს განიცდის რომელიმე კანდიდატი, არ აქვს მნიშვნელობა, მე ჯერ კანდიდატი ვერ ვნახე, ყველა ამბობს, რომ არიღებს მონაწილეობას. Ჯერ უკანდიდატო არჩევნები რა არის, წარმოდგენა არ მაქვს, თუ მოაზრებული არ გაქვს, ვინ უნდა შეცვალოს, ხო არ შეიძლება ნებისმიერი წევრი გათქვას. Რატომ არ შეიძლება გადაიფიქროს მან? Ხოდა, ხო შეიძლება ისე თქვა, რომ არ გუში, ხო თქვა, რომ არ ვიყრიკეჩო. ნახეთია. გავიგე და პოლიტიკაში ხო თანმიმდევრობა ყველაზე ფასეული. გუში თქვა, რომ არ ვიყ, დღეს თქვა. Დღის პირველ ნახევარში, კაცო, რა გუშინ? დღეს თქვა, რომ არ ვიღებ მონაწილეობას, საღამოს თქვა, რომ შესაძლოა მივიღო მონაწილეობა. Უცებ შეიძლება გამოჩნდეს თანმიმდევრულობას თუ ვიყობით, მაგ ლოგიკით თანმიმდევრულობაზე თუ გავაკეთებთ აქცენტს, მელია ამბობდა, რომ 1%-იც არ განიხილავს ბადამდელარს. არ განიხილავს, რომ განიხილავს. გეუბნებით, რომ არ განიხილავდით ამ ეტაპზე არც მელია და არც მე. მელიამ როდესაც დაასახელა თავისი ინიციატივა, რომ ჩავატა, აი გეტყვით, როგორ მიმდინარეობდა, დაიწყო ხდომა და თქვა ძალიან აღელვებულმა, რომ ეს კამი თქვენ რა გონიათო, გამაგებინეთო, ხო? ეს ჩემთვის არის ელექტროს კამიო, პირდაპირ გეუბნებით, რა კი მთხოვთ ამას საზოგადოებას არ ეგონოს, რომ რაღაცას მე ვუმალავ, ხო და ვცდილობ, რომ რეალობა არ მოუხვა. ჩემთვის ეს არის ელექტროს კამი, ჩემთვის ზიანის გარდა არაფერი არ მოუტანია ამას და გაცილებით კომფორტულად ვიყავი როგორც რიგითი წევრი, ვიდრე თავმჯდომარე. ეს როდის მოხდა? აი ეს ბოლოს შეხვე სადაც ლევანი ესწრებოდა, ერთად ვისხედით ყველა ერთად. გაზაფხულზე. არავითარი გაზაფხულზე, ეხლა გეუბნებით, ერთი კვირა არა. აი ახლა ერთი კვირა. კი ბატონო, ერთი კვირა არა, ერთი გასული. თქვა რომ ჩავატარო დარჩევნები. მე ვიყავი მოწინააღმდეგე, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევები გვაქვს. არ მინდა დეტალებზე ამ დეტალებზე ვისაუბრო, იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით, სხვებიდან განსხვავებით მე ძალიან ფაქიზად ვექცევი ამ საკითხს და არც ერთ შემთხვევაში არ მინდა ჩემი არგუმენტების გასამყარებლად ადამიანების ბედი გამოვიყენო. ეს არის მგონია რომ ეს არის მართლა ღირსების ნაწილი ნებისმიერი ადამიანისთვის. Ertiani naționalori mozdrobis ozurgetis organizatsiashi pikroben rom shida da partiuli archevnebi tsalsakhad dadebiti movlena, tuntsa organizatsia vis daoqers mkhars amase tsinaser pasukhs araseriozulat miichneben. А პირველ რიგში ცალსახად მინდა აღვნიშნო რომ ეს არისო ჩემთვის პირადად სიახლე, რადგან ამის შესახებ დისკუსია თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა პარტიაში და ვიცოდით რომ არჩევნებზე ყველა მხარე თანხმდებოდა რომ არჩევნები უნდა ჩატარებულიყო, რაც შეეხება ახლა არჩევნებს, მე ვფიქრობ რომ ეს არის დემოკრატიული პროცესი და დემოკრატიული პროცესი მხოლოდ და მხოლოდ გააჯასაღებს პროცესებს. მე ვფიქრობ ეს არის დადებითი მოვლენა და ნაციონალურ მოძრაობამ აჩვენა რომ მას შეუძლია იყოს ნოვატორი და ჩვენ ნახეთ რომ ელექტრონული არჩევნები, პრაქტიკულად ელექტრონული არჩევნები დავგეგმეთ, ეს დავნერგეთ ქვეყანაში და ამის შედეგად იქნა არჩეული დღევანდელი პარტიის თავმჯდომარე. Маши, როდესაც ტარდება დემოკრატიული არჩევნები, წინასწარ გამოაცხადოთ ვინს დაუჭერთ მხარს. Მე მგონი
ეს ჩემი მხრიდან იქნება არასერიოზული, რადგან ჩვენ ყველა კანდიდატს უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ თავისი ჯერ წარმოადგინონ თავისი კანდიდატურა, შემდეგ წარმოადგინონ თავისი გეგმები და ამგეგმების განვითარების გზები და ამის შემდეგ უნდა მივიღოთ ჩვენ გადაწყვეტილება და ნებისმიერ შემთხვევაში უნახავად რაღაცა წინასწარ მიღებული გადაწყვეტილება იქნება არასერიოზული. Თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ არის democratiul proces, tu ce s-a urmărit mazăru, arcele biaris, mișnul lobar, dar arcele biaris, șemcrul, da, camaja sa rebeli, ce mi-a făcut sa urmări mazăru, inas ar sanam, candidat e biaric neba, da, sa rebeli, im candidat taucer, tu ar taucer, mi-am goniro, aric neba, story, ce mi-a făcut. Tavar opozițiul partea și ahot tarihis șerceavat gaz trist as rixi, rațavaraudat ahlom omol și gahtebat nobili. Გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია გურიაში უწყვეტი წყალმომარაგების უზრუნველ საყოფად 125 მილიონი ღირებულების პროექტებს განახორციელებს. Გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორი ალექსანდრე თევდორაძე მოადგილეებთან ერთად სამუშაო ვიზიტით გურიის რეგიონს ესტუმრა. Კომპანიის ხელმძღვანელობამ გურიის რეგიონში სახელმწიფო რწმუნებულთან გიორგი ურუშაძესთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად რეგიონში მიმდინარე საპროექტო სამშენებლო სამუშაოები მოინახულა. Მიმდინარე პროექტების მიხედვით გათვალისწინებულია წყალმომარაგების ქსელის, ჭაბურღილის, სატუმბის, სადგურისა და აღრიცხვის კვანძების მოწყობა. Ლანჩხუთისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფლებში უწყვეტი წყალმომარაგებისთვის საჭირო სამშენებლო სამუშაოები აქტიურ ფაზაშია. Მისი დასრულება 2023 წლის ზაფხულისთვის იგეგმება. Gurii's regiunii activurat mîndinare obs calmomaragebi satui sajiro xelis motzkobi samushaoebi proiecte bi gegma graficis mihedvit khortsieldeba romlis dasrulebis shemdegats regiunii daakhloebit 35000 beneficiars gaumjobesteba calmomaragebat. Gurii'ashi gaertianebul calmomaragebis kompania jamurat 125 milioni laris proiectebs akhortsieleps. Lanchkutis municipalitetshi da Ozurgetis municipalitetshi ukve aktivur fazashia samshenebulo samushaoebi. Ჯამურად პროექტების დასრულების შემდეგ 35000 ბენეფიციარს გაუმჯობესდება წყალმომარაგება და რა თქმა უნდა წყალმომარაგება იქნება 24-სატიან რეჟიმში. საქველმოქმედო ასოციაცია გურიაში ნეიროფსიქოლოგმა ასოციაციის ბენეფიციარებთან შეხვედრა გამართა. ოზურგეთში საქველმოქმედო ასოციაცია გურია ორგანიზაცია კაიკონას უმასპინძლა, რომელიც ორბელიანი მეტის კამპანიაში გახდი შეენტვინის არქიტექტორი, იღებს მონაწილეობას. Rii შედეგადაც ხალხის დონაციის საფუძველზე შეიქმნა ქართული ელევანი მედიტაციებისა და სავარჯიშოების ნაკრები, რომელიც ყველასათვის ხელმისაწვდომი იქნება, ასევე ელექტრონულადაც. Შეხვედრა ნეიროფსიქოლოგმა ნინო მარგლაშვილმა გამართა, რომელსაც ბენეფიციარები მათი მშობლები დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. კამპანიის მიზანია ნეირომეცნიერული ცოდნისა და სხვადასხვა პრაქტიკების გაზიარება. Ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს, ესეთი სენსიტიური, ესეთი კარგი მნიშვნელოვანი თემა არის გაშლილი საქველმოქმედო ასოციაცია გურიაში, არაერთი მნიშვნელოვანი შეხვედრები ჩატარებულა აქ და ისიც კარგი არის, რომ გავეცანით, როგორი ჩვენს მიმართ, მაგალითად შესაძლებლობის მქონე მიმართ ნეიროქირურგიაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის და უნდა ვიცოდეთ თუ როგორ, რანაირად რა ხდება და კარგი არის, მან მოწვეული ყავდა ასეთი სპეციალისტი, მადლობა შეხვედრისათვის და იმედია, რომ ხშირად ჩატარდება ასეთი შეხვედრები. Სტუმრათ მიმყოფებით ასოციაცია გურიაში ყავდა შესანიშნავი ქალბატონი სტუმრად, ნეიროფსიქოლოგი ნინო მარგველაშვილი, რომელმაც გვესაუბრა თუ როგორ გავხადოთ ჩვენი ცხოვრება უფრო სასიამოვნო და გავხდეთ ჩვენი ტვინის არქიტექტორი, ანუ ვიყოთ მშვიდები და ჩვენი შვილები აღზარდოთ უფრო პოზიტიურ და დადებით გარემოში. Ძალიან სასიამოვნო იყო მასთან კომუნიკაცია. Ამ შეხვედრის მიზანი არის რა, ყველამ ერთად გავაცნობიეროთ, რომ თუ ჩვენ გავავარჯიშებთ ჩვენს გონებას და ყოველდღიურობაში პატარ-პატარა შესვენებებს გავაკეთებთ და დავაკვირდებით ჩვენს ხელს, ჩვენ თავის ტვინის არქიტექტურის შეცვლას კი შეგვიძლია, რაც მოგვეხმარება მერე იმაში, რომ უფრო მეტი სიმშვიდით, სილაღით, სიმსუბუქით ვიცხოვროთ. ახლა კი ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. Ევროპის ლიდერები პრეზიდენტ ზელენსკისთან შესახვედრად კიევისკენ მიდიან მატარებლით.
24 თებერვლის შემდეგ უკრაინის რკინიგზა სასიცოცხლო არტერიის ფუნქციას ასრულებს. Omtan ertat davizghet fikri, egre tsodebuli rkinis diplomatiis programaze. Tu rogor chaguqvanam soplio liderebi Ukrainashi da ukan usaptqod. Es mat gamouvidat. Rkinigza dges ert-erti mtavari gza kveqanashi gadasaadgileblat. Imponze rotsa ukrainul tsaze rusuli raketebis ganuqveteli frenis shedegat saharo mimosla shecherebulia. Ucrainul irkinigzis, ukrzaliznitsa khelmzvaneli Oleksandr Kamishini, Amerikis khmis kartul redaktsiastan ambobs, rom Rusetis omi ukrainul matarebleps ver gaacherebs. Ჩვენ გვაქვს დევიზი, ომის საბაბი არა. Ჩვენ ომის დროსაც კი ვფიქრობთ განვითარებაზე. Როგორ გავაუმჯობესოთ მომსახურება და უკეთესები გავხდეთ. Რუსული ბომბების და რაკეტების ქვეშ უკრაინული მატარებლები და მემანქანეები მუშაობას დიდი თავდადებით აგრძელებენ და მათთვის პრინციპულია რომ მატარებლები არ იგვიანებდეს. Არ აქვს მნიშვნელობა რა ხდება ჩვენს გარშემო, ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას. Არ ქონია შემთხვევა, როცა ჩვენმა მემანქანეებმა უარი თქვეს სამსახურში მოსვლაზე. Უფრო მეტიც, როცა ქვეყნის სხვადასხვა ნაწილში დავდივარ და მემანქანეებს მადლობას უხდი, ისინი პასუხობენ: „კაი, რა, ჩვენ უბრალოდ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ.“ ბევრი ადამიანისთვის რკინიგზა ომის დასაწყისში ერთადერთი გზა იყო სამშვიდობოს მოსახვედრად. Მილიონობით ადამიანი სწორედ მატარებლით გადავიდა მეზობელ პოლონეთსა და სხვა ქვეყნებში. Არავის შეეროდა რომ ომი ამ მასშტაბის იქნებოდა 21 საუკუნეში ტანკებით, თვითფრინავებით, რაკეტებით. Გადარჩენის გზა უნდა გვეპოვნა. Დაიწყეთ ევაკუაციის პროგრამა, ჰუმანიტარული დახმარების პროგრამა. Ომის მიმდინარეობასთან ერთად დაიწყეთ ფიქრი ეკონომიკაზე, ტვირთის გადატანაზე. Ომის შემდეგ პიკის პერიოდში გამიშნის თქმით, ყოველდღიურად მატარებლებს 150.000-ზე მეტი ადამიანი გადაჰყავდა. ომამდე ეს ციფრი 18.000 იყო. Გარდა ჰუმანიტარული და ევაკუაციის პასუხისმგებლობისა, რკინიგზა ასევე გამოიყენება უკრაინული სამხედრო დანაყოფების მომარაგებისთვის. ოკუპირებულ ტერიტორიაზე სარკინიგზო ხაზს რუსული მხარეც იყენებს ფრონტის ხაზის ლოჯისტიკურად გასამართად. გამიშინი ამბობს, რომ 24 თებერვლიდან დღემდე მათ რკინიგზის მხოლოდ ერთი ლოკომოტივი დაკარგეს მელიტოპოლში. Im teritoriaze romelic Ucrainam rusuli okupatsiisgan gaatavisupla ukrzaliznitsa tsdilobs matareblebis mozdraoba malevi agadginos miuhedavat imisa rom sarkinigzo infrastruktura ganadgurebulia. Relsebi, khidebi, sadinarebi daziyanebulia. Chven guitsebs sheuzleblis gaketeba rata dabrunebul khalakebshi. Sarkinigzo momsakhureba aghvadginot. Rkinigzis aghdgena mnishnolovania, radgan khalks gadaadgilebis sashualebas, tavisuflebas azlevs. Amas garda mas moaqs sitsotsxle am gatavisuflebul khalakebshi. Ცოტახნისტინ უკრაინამ სარკინიგზო მიმოსვლა ქალაქ კრამატორსკში განაახლა. სიხარულსა და სიამაყეს უგრძნობთ რომ აქ ვართ. ჩვენ მოქალაქეებს ტრანსპორტს ვთავაზობთ და მიყვავს ისინი უკრაინის სხვა ნაწილებში კომფორტულად და სწრაფად. Აპრილში რუსეთის სარაკეტო თავდასხმამ რკინიგზის სადგურზე 60 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, მათ შორის 7 ბავშვის. Ძალიან ბედნიერი ვიყავი, როცა ქალაქებს შორის დამაკავშირებელი ტრანსპორტის ბილეთები ვიყიდე, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ამ სადგურზე პირველად ვარ, მას შემდეგ რაც მოხდა. Ცუდი განცდაა. Როგორი საშინელება დატრიალდა, რამდენი მწუხარება იყო. Აქ რომ ვარ, მაინც უჩვეულოა, მაგრამ ზოგადად ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ. კიევში მოხვედრა ბევრად უფრო ადვილი გახდა. Sarkinigzo mimosla aghdga Kharkivis regionshits. Im natsilebshi romelits ukrainulma samkhedruebma septembershi gaatavisuples. Ak mimosla 25 tebevlis shemdeg shecherebuli iqo. Ushin chemma shvilishvilma damireka da mitkhra: „Bebia, internetshi vnakhe da khvalidan balakliamde matareblis mozdraoba aghdgeba. Me vutkhari kargi, kargi tsamoval. Vkitkhe romol saadze gadioda matarebeli da stored amitom akhla ak var.“ Რუსეთის მხრიდან უკრაინაში ელექტროსადგურებსა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე მიტანილი შეტევები რკინიგზასაც გამოწვევას უქმნის. კამიშინი ამბობს, რომ უკრაინის ლოკომოტივების ნახევარზე მეტი ელექტროენერგიაზე მუშაობს, თუმცა ის იმედოვნებს უკრაინული რკინიგზა გამოსავალს იპოვის, რადგან სხვა არჩევანი მათ უბრალოდ არ აქვთ. Ჩვენზე ამბობენ, რომ რკინიგზა უკრაინის მეორე არმია. რკინიგზის თითოეული თანამშრომელი გააგრძელებს საქმის კეთებას. Ჩვენ არ გავჩერდებით. ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ეს გახდა დღეისთვის ბოლო ინფორმაცია. Მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებით.